უბრუნებასთან დაკავშირებით. ჩვენ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტები ვუერთდებით ამ აქციას და მიმართავთ ყველა საქართველოს მასშტაბის სტუდენტებსა შემოგვერთდნენ და ვანახოთ ყველას, რომ სტუდენტებსაც რაღაც შეგვიძლია. გელოდებით ყველას 4 ივნის 2 საათზე განათლების სამინისტროს წინ იქნება აქცია ერთობლივი და ერთად დავამტკიცოთ ჩვენი აზრი, რომ ჩვენ რაღაც შეგვიძლია. Sofia Gugashvili. Ana Mitsi. Deni operator na vashe. Kho kai. Kho. ელენა ბასილაშვილი. ჩვენ ანტიბიოტიკებს, ანუ სტუდენტებს შემოგთავაზა მინისტრმა შეხვედრა, მაგრამ მანამდე ჩვენ გაუგზავნეთ მინისტრს, წინაზეც აღვნიშნეთ, გაუგზავნეთ მინისტრს მოწვევა ილიას უნივერსიტეტში, რათა შეხვედროდა სტუდენტებს, მაგრამ სამწუხაროდ მინისტრი ჩვენთან არ მოვიდა, დაგვიბარა თავისთან და მიუხედავად იმისა, რომ მისი აზრი საკმაოდ კარგად გამოხატა, საკუთარი აზრი კარგად გამოხატა სამერჯობთან დაკავშირებით, მაინც გადავწყვეტეთ, რომ შეხვედრაზე მისულიყავით, მაგრამ ყველა ამბობს, მინისტრი, მისი მოადგილე და განათლების სამინისტროში მომუშავე პირები, რომ სამერჯობის აღდგენა წარმოუდგენელია, იმიტომ რომ წინა ისა ერთჯერადი იყო ეს, მაგრამ ბევრი აცხადებს, რომ ეს ერთჯერადიც არ ყოფილა. აქედან გამომდინარე, დღეს სტუდენტები განათლების სამინისტროში ხვდებით მინისტრს. ოთხი ივნის იქნება აქცია იმ შემთხვევაში, თუ მინისტრი არ დაგვთანხმდება სამეჯობის აღდგენასთან დაკავშირებით. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პრესკონფერენცია იყო, სტუდენტები შეუერთდებიან. გარდა ამისა, საქართველოს მასშტაბით ყველა უნივერსიტეტი მოდის ამ აქციაზე და თბილისში გამართება თბილისის უნივერსიტეტების და ბათუმში, ქუთაისში და სხვა ქალაქებში, სადაც უნივერსიტეტებია, გამართება სხვა სტუდენტების აქციები. ყველა უნივერსიტეტთან გვაქვს კავშირი და აქედან გამომდინარე, ყველა უნივერსიტეტიდან სტუდენტები მომხრეები არიან და თანახმა არიან, რომ წამოვიდნენ. იმიტომ რომ არიან მეორე კურსელები და მესამე კურსელები, ვინც მართლა ანუ სამერჯობში მიიღო მონაწილეობა და ძალიან კმაყოფილები არიან. ერთვიანი არა, სტუდენტების დასაქმება, ანუ ანუ კი ეს შარშანი იყო, ერთვიანი იყო, მაგრამ საზაფხულო არის. ყოველ წელს უნდა იყოს ერთვიანი, ეგრე იყო წესით, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არა, ჩვენ ვიცით, რომ არ იყო ერთწლიანი, ეხლა გამოაცხადეს. ყოველ საფხულს მხოლოდ ერთი თვე. ერთი. ხო, ის რომ მინისტრი დაუშვა ჩვენ უთხარით მინისტრს შეხვედროს სტუდენტებს, მინისტრი არ უნდა მოდიოდეს ჩვენთან ყოველ შემთხვევაში, ჩვენ არ უნდა მივიდეთ მისა, მინისტრი უნდა მოდიოდეს ჩვენთან და იქიდან გამომდინარე, რომ თან შემოგთავაზეს, რომ არც თავად იქნება გათვალისწინებული ყველაფერი, არც დახურული იქნება ეს და არც ის, ანუ გარკვეულ სტუდენტებს შეუძლია დაესწრონ ამას, ყველას არ აკუფლება და მე საკიდე ერთი პრობლემა. ხო, იმიტომ რომ ყველას თავისი აზრის გამოხატვა აქვს. ყოველწლიურად იყოს და ჩვენ იმას შეიძლება იყო იმ რაღაც სამერჯობში ხარვეზები, მაგრამ ხო შეიძლება რომ ის ხარვეზები გამოსწორდეს და თუნდაც სხვა განხრითან. ეს იყო წინაფერისუფლების რაღაც არა, იყო სტუდენტები, რომელსაც მართლა მუშაობდნენ და იყო რამოდენიმე ადამიანი, მე ვიცი, რომ რამოდენიმე ჯერ მივიდნენ დაფიქსირდნენ სამუშაო ადგილას და მაინც მიიღეს ხელფასების რაღაც. ანუ ხარვეზები ამ ყველაფერში იყო, მაგრამ ხო შეიძლება რომ ეს ხარვეზები გამოსწორდეს და ისე გაკეთდეს, როგორც ბავშვები იყვნენ წინასწარ სიებში ჩაწერილი.
Ej, ziemi, kiedy to jest? Ja to jest?